კიდევ ერთხელ მოგესალმებით დღის ამ საათი ამ დროის ახალ ამბებს ნუცა კოპალიანი გაგაცნობთ. თბილისში დღეს მომხდარი აფეთქების შედეგად სამი ადამიანი დაშავდა დაშავებულები სხვადასხვა კლინიკაში არიან მოთავსებული. Ერთ ხელის მოტეხილობა აღენიშნება ხოლო ორი მათგანი დამტრობის ცენტრში ჯავს. Ერთ-ერთ დაშავებულს სხეულის 65% აქვს დამწვარი. Andres Dilas, Rustan Hills, Mugatori Patienti, Ojahi, Sauron, Kazi Sabat Kimsilgat, Pinaze, Sabat Nerot, Dedas, Kalbatos, Aranish Nebot, Sir Zomis Trava, and Botrulat Kaitera, Ahagaz Democracy, Shuli, or the Hutlis, Sagmot Series Ultramit, Botastari, and Matista Intensive Therapies, Campo Pelebashis, Hills Termum Dantro, Samus, the Hut Procenti, Meore Mesami, and Mesamber has Himsimes Dantro Tishok. აფეთქების ხმა აეროდრომის დასახლებაში გამთენიისას გაისმა მიზეზი სავარაუდოდ ბუნებრივი აირის გაჟონვა გახდა. ჩამონგრეულია ორსართულიანი სახლის მეორე სართულის ნაწილი დაზიანდა ასევე სახლთან ახლოს გაჩერებული ავტომანქანაც. აფეთქების დროს სახლში სულ 8 ადამიანი იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე კრიმინალისტები მუშაობენ. გავიდი აფეთქების ხმა. ხო და Ну, мед галбо да рагац апет га вигацам рагац гаисрола да мере уке чеми лаки натлис памис хма гавиге мишвелет да уке метки метки рагац мохта ака да фексвела гамоварди сахлида гамтенииса 645 улзе аэродромис дасахлеба м14 кучасзе мохта апеткеба сацхоробел сахлши савраудот газис гажурнисган გამონგრეული არის ორსართულიანი სახლის მეორე სართულზე საძინებელი ოთახი. სახლში იმყოფებოდნენ 6 სახლის მაცხოვრებელი, მეპატრონეები და პლუს 2 მდგმური. სულ 8 სული იმყოფებოდა ოჯახში. სამს აქვს დაზიანება მიყენებული. ერთი არის გადაყვანილი პირველ კლინიკურ საავადმყოფოში, 2 მეხუთეში. თბილისის პირველ კლინიკურ საავადმყოფოში დაღუპული 26 წლის პაციენტის ნინო მარტოიანის ოჯახი საქმის გამოძიებას ითხოვს. მარტოიანის გარდაცვალების მიზეზად მშობიარობის დროს ძლიერი სისხლდენა დასახელდა მას ოპერაცია ჩაუტარდა, თუმცა გადარჩენა ვერ მოხერხდა. გარდაცვლილი პაციენტის ოჯახი ასევე ექიმ კლარა მერლანის მდგომარეობის შესწავლას და გასაჯაროებას ითხოვს. გავრცელებული ინფორმაციით გუშინვე პაციენტის დაღუპვის შემდეგ ექიმა კლარა მერლანმა თვითმკვლელობა სცადა. ის საავადმყოფოს მეორე სართულიდან გადმოხვდა. მარტოიანის ოჯახს კი ამ ვერსიის არ სჯერა. ორთი ძე იყო გახსნილი. ნამსი გაუკეთეს დააძინეს. ეწყობა ვეღარ გამოვიდა ძილიდან. ვიდრომ მე გამოვიდნენ თქვენს რომ შევიყვანეთ ბლოკში. უნდა იმშვიობიაროს. გაიხვიძაო, აქ შეეკითხეს 20 ადამიანი ელოდებოდა. ხო და კი გაიხვიძაო და ეხლა უნდა ამშობიეროთო. მე რომ მას აქნეს გამოდიან, შედიან, გამოდიან და ეკითხებიან ჩვენები. როგორ არის გოგო? დაწყნადით, არა მუშავსო. ესე იგი, მე გამოვიდა რომ სისხლი გვინდაო, ექიმი. მე გვითხარი როგორ არისო. შე, იქ არ უშვებდნენ შიგნით. აი ახლა ბოდიში ამ სიტყვაზე. შე, საფირფარეში შევარ და გამოვარ გეტყვითო. ეგ იყო, წავიდა და წავიდა, აღარ გამოვიდაო. სად არის ექიმი, სად არის? კაცი შვილა ტიპიდან ვიღაცამ გააპარა. და იქიდან შეიძლება გაუწურდა, ფეხი და დავარდა. Ara, tutkulalva ara. Ik isiko vigatas daureka. Moitanes kibe daudges. Da chaiqvanes. Rato aravisar damuzakhes. Rato ar gauzomes. Rato patroli ar damuzakhes ro tutkulalva aravisar sada. Mirlani aravitari arvitsi me shesa moçmebelia. Imas suebi martsa ak damtreuli rame travma ak miqebuli. შეიძლება უფრო იპარებოდა რა, იფიქრა რომ აი მცემენ ან შემოვაკვდებიან რაღაცა. შეიძლება იპარებოდა. პირველ კლინიკურ საავადმყოფოში განმარტავენ, რომ ექიმი კლარა მერლანი რეანიმაციულ განყოფილებაში რჩება, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. მერლანის ახლობლები კი ყვებიან, რომ ექიმის მდგომარეობა რთულია, ის 70 წლისაა და საკმაოდ ხანგრძლივი სამედიცინო საქმიანობის პერიოდში მსგავსი შემთხვევა არ ჰქონია. როგორც ცნობილია, შემთხვევასთან დაკავშირებით უახლოეს პერიოდში კომენტარს ჯანდაცვის მინისტრი გააკეთებს.
ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ საქართველოში საგანგებო და სრულუფლებიან ელჩის ახალი კანდიდატურა დაასახელა. ჯონბას რიჩარდ ნორლანდის შეცვლის ობამამ ელჩების კანდიდატურები სხვა ქვეყნებშიც დაასახელა. შტატების კანონმდებლობის მიხედვით კანდიდატურებს კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტები განიხილავს, რის შემდეგაც მათი დამტკიცება მოხდება. 57 წლის რიჩარდ ნორლანდი კი გამოცდილი დიპლომატია, ის სახელმწიფო დეპარტამენტის საერთაშორისო საქმეთა მრჩევლის მოადგილეა. 2007-2010 წლებში იყო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი უზბეკეთში, ასევე შტატების მისიის ხელმძღვანელის მოადგილე ქაბულსა და ლატვიაში. 2002-2003 წლებში მოღვაწეობდა ავღანეთში. მიღებდა პოლიტიკური და ეკონომიკური რეფორმების საკითხები. რიჩარდ ნორლანდი 1993 წელს საქართველოში სამშვიდობო პროცესში იღებდა მონაწილეობას, 90-იან წლებში კი მუშაობდა მოსკოვში შტატების საელჩოში. პირველი დიპლომატიური საქმიანობა 1981 წელს ბაჰრეინში დაიწყო, ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედ ელჩ ჯონ ბასკი დიპლომატიური მისიის ვადა მიმდინარე წლის შემოდგომაზე ეწურება. ის საქართველოში 2009 წლიდან იმყოფება ელჩებს. 3 წლის ვადით ირჩევენ, გამონაკლისი მხოლოდ ბასის წინამორბედი ჯონ ტეფტი იყო, ის საქართველოში 4 წელი იმყოფებოდა. ამერიკის ელჩი საქართველოში შეერთებული შტატების პრეზიდენტის პირადი წარმომადგენელია. მისი მოვალეობა უზრუნველყო საქართველოსთან მიმართებაში შეერთებული შტატების პოლიტიკური კურსის ეფექტური განხორციელება. შეგახსენებთ, პრეზიდენტმა ობამამ ახალი ელჩების კანდიდატურების სხვა ქვეყნებში დაასახელა, მან მადლობა გადაუხადა ყოფილ ელჩებს და ახლებს წარმატებები უსურვა. საქართველოში უამინდობა გრძელდება, სინოპტიკოსების პროგნოზით კი ქვეყანაში 21 თებერვლიდან გამოიდარებს. გარემოს დაცვის სამინისტროს პროგნოზირების ცენტრის ინფორმაციით, ამ დროისთვის ქარია ქვეყნის ყველა რეგიონში, ხოლო თბილისში ჩრდილო-დასავლეთის ქარის სიჩქარე წამში 20 მეტრია. ხვალიდან კი ქარის სიძლიერე შესუსტდება და ზოგიერთ რეგიონში წვიმასა და თოვლჭყაფში გადაიზრდება. რაც შეეხება თბილის ქარის ჩადგომის შემდეგ დედაქალაქში სინოპტიკოსები ნალექს აღარ ელოდებიან. საგანგებო სიტუაციების სამსახურში კი აცხადებენ, რომ ძლიერი ქარის გამო დედაქალაქის მოსახლეობას პრობლემები არ შექმნია და არც გამოძახებები დაფიქსირებულა. დღეისთვის დასავლეთ საქართველოში უმეტეს რაიონში ფიქრობთ თოვლს, ნალექს უმეტესად თოვლის სახით, აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან ფიქრობთ თოვლს. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დრო გამოშვებით გაძლიერდება. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დასავლეთ საქართველოში +1-6 გრადუსის ფარგლებში, აღმოსავლეთ საქართველოში +0-5 გრადუსის ფარგლებში. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, უმეტესად თუ ნალექვამიც ფიქრობს, დაუბერავს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი, რომელიც დრო გამოშვებით გაძლიერდება. ხვალიდან ინტენსივობა, ნალექის ინტენსივობა შემცირდება, ქარის სიძლიერე თანდათანობით შესუსტდება, 21-დან უკვე მთელ საქართველოს ტერიტორიაზე ნალექვამიდი დამყარდება. დღისი ტემპერატურები მოიმატებს ხამით დასავლეთ საქართველოში -8 გრადუსამდე დაფიქსირდება ყინვები, აღმოსავლეთ საქართველოში -10 გრადუსი, ზოგან შეიძლება -13 გრადუსამდეც. და უამინდობის გამო საავტომობილო გზების რამდენიმე მონაკვეთზე შეზღუდვებია. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ზვავსაში შროების გამო ჯვრის უღელტეხილი ჩაკეტილია. ქარბუქის გამო კი თბილისში შემოსასვლელ გზაზე მისაბმელიანი და ნახევრად მისაბმელიანი ტრანსპორტის მოძრაობა აკრძალულია. ამ ტიპის ტრანსპორტის მოძრაობა შეზღუდულია ასევე რიკოთის უღელტეხილზე. გზის სხვა მონაკვეთებზე კი მოძრაობა ამ დროისთვის თავისუფალია. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი ისრაელში ვიზიტს განაგრძობს. ვიზიტის ფარგლებში ილია მეორე ისრაელის სახელმწიფო პრეზიდენტს, შიმონ პერეს ისრაელის მთავარ რაბინს და სხვა მაღალჩინოსნებს შეხვდება. ინფორმაციას ამის შესახებ ისრაელის საელჩო ავრცელებს. როგორც განცხადებაში აღნიშნული, ვიზიტის დროს მისი უწმინდესობა იერუსალიმის მართლმადიდებლური ეკლესიის პატრიარქს თეოფილე მეორეს ეწვევა და ქრისტიანულ ადგილებს მოინახულებს. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დელეგაციასთან და ბრელთან ერთად წმინდა მიწის მოსაოცად 16 თებერვალს გაემგზავრა. პატრიარქი საქართველოში 25 თებერვალს დაბრუნდება. სამების საკათედრო ტაძარში კი საკვირაო წირვა-ლოცვა დასრულდა. პატრიარქის ისრაელში ვიზიტის გამო წირვა დღეს გარდაბნისა და მარტყოფის მიტროპოლიტმა მეუფე იაკობმა აღავლინა. დღეს მართლმადიდებელი ეკლესია საშინელი სამსჯავროს ხსენების დღეს აღნიშნავს. დღეს გახავთ ხსენება საშინელი სამსჯავროსი. ამ წუთას იქნა წაკითხული სახარება, სადაც მოვისმინეთ თუ როგორი სახით მოხდება განჯა ცხოველთა და მკვდართა. კერძოდ, როდესაც მობრძანდება მაცხოვარი მამის ანგელოზების დიდებით,
დახლებით. გაყობს მარჯვნით დააყენებს კრავებს და მარცხნივ ციგნებს ცოდვილებს და ეტყვის რომ ვიყავი მშიერი და თქვენ არ მეცით მე ჭამადი, ვიყავი წყურიელი და არ მასვით, ვიყავი ტყვეობასა, საპყრობილესა, სნეული და არ მოხვედი და არ მომიხილეთ. მაშინ ეტყვიან, როდის იყო ეს, რომ შენ გიხილეთ მშიერი, მწყურვალი და ასე შემდეგ და შენ ყურადღება არ მოგაქციეთ. და უფალი ეუბნება, რაც გაუკეთეთ ერთ მცირეთაგანს, ანუ მოყვას, თქვენ გვერდში მდგომს, თქვენ ახლობელს, ის მე გამიკეთეთ. ასევე ეტყვის მართავთ. და ასე მოხდება გაყოფა მართლებისა ცოდვილთაგან და ცოდვილთა მართლებისაგან და ერთნი წავლენ ცხოვრებას ამას საუკუნოსა, ანუ საუკუნო განსასვენებელში და იმეფებენ უფალთან ერთად, ხოლო მეორენი მარცხენით ყოფნი წავლენ საუკუნო სატანჯველში. ღმერთმა გვარიდოს საუკუნო სატანჯველი. სოციალურად დაუცველი ბახტაძეების ოჯახი ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. ოჯახის მცირეწლოვანი წევრი თავის ტვინის ღეროს სიმსივნის დიაგნოზით ინგოროყვას სახელობის კლინიკაში წევს. ოჯახს კი მკურნალობის გასაგრძელებლად თანხა არ გააჩნია. პატარას დასახმარებლად ლიბერტი ბანკში ანგარიშიც არის გახსნილი. სამი თვეა ბავშვი ავად არის, ინგოროყვას საავადმყოფოში მკურნალობს, გაიკეთა ბიოპსია ამ ბავშვმა. ეხლა ბავშვს აღარ აქვს თანხა, არის სოციალურად დაუცველი, ამოწურულია თანხა ბავშვის სამკურნალოდ. ამიტომ ბავშვისთვის ბავშვი ღებულობს ქიმიათერაპიას, გადის ქიმიათერაპიას, ტაბლეტკები გაგვაქვს აფთიაკიდან და ეხლა თანხა აღარა გვაქვს, რომ გავიტანოთ აფთიაკიდან. ჯანდაცვაში რომ მივედი, იქ ვერ მითხრეს პასუხი და მოვითხოვე ურუშაძესთან შეხვედრა, ურუშაძესთან არ შემახვედრეს. საქართველოში კიდევ 1700 ინგლისურის პედაგოგი ჩამოვა, როგორც BBC უწყება. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ბრისტოლის დეველოპმენტის ორგანიზაციასთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. პროგრამის მიზანია დაეხმაროს ქართველებს ინგლისურის დაუფლებაში, გარდა ამისა დაასაქმონ ბრისტოლის შემოგარენში მცხოვრები ადამიანები. ბრისტოლი თბილისთან 1998 წელს დამეგობრდა და ეს პროგრამა თბილისი-ბრისტოლის ასოციაციამ შექმნა. სააგენტო ეძებს ყველა ასაკისა და გამოცდილების მქონე მოხალისეებს, აღნიშნავს BBC. მათივე ცნობით ორგანიზაციას პროგრამის განსახ ხორცილებლად 2 წლის ვადა აქვს. და დასასრულს კვლავ საქართველო გუდაურის სნოურეისმა სტარტი უკვე აიღო. ტურნირი გუდაურში მსოფლიო თასის ეგიდით იმართება. მსგავს ტურნირს საქართველო პირველად მასპინძლობს. რევაზ ნაზღაიძე ერთადერთი ქართველი სნოუბორდერი იყო, რომელიც 16 საუკეთესო სპორტსმენ შორის მოხვდა. ფინალში ისიც დამარცხდა, მაგრამ მან ქართული სნოუბორდის საუკეთესო დრო დააფიქსირა. ქართველმა სნოუბორდერმა რეიტინგში მნიშვნელოვანი ქულებიც მოიპოვა. ძალიან რთულია, მინდა გითხრათ, იმიტომ არ ჩანს ტრასა და თოვს და აი საშინელი ნისლია და საერთოდ არაფერი არ ჩანს, მაგრამ ყვაყოფილი ხა ვერ ვიტყოდ, ყვაყოფილი ვარ, მაგრამ შემდეგში უფრო შევეცდები, რომ გავაუმჯობესო დრო საუკეთესოში. გუდაური ოპენ სნოურეისის პირველი დღე, როგორც მოსალოდნელი იყო, საინტერესო გამოვიდა. სხვადასხვა ქვეყნის 100-მდე სპორტსმენმა მიუხედავად გადაუღებელი თოვლისა ყველაფერი გააკეთა გამარჯვების მოსაპოვებლად და მაყურებელს დაუვიწყარი სანახაობა შესთავაზა. ორგანიზატორები და საერთაშორისო ფედერაციის წევრები კმაყოფილნი დარჩნენ ტურნირის პირველი დღით. გამარჯვება კი გერმანელმა დანიელ ვაისმა და პოლონელმა ვერონიკა ბრიელამ მოიპოვეს. პირველად ვარ საქართველოში და განსვიფრებული ვარ თქვენი ქვეყნის კლიმატური შესაძლებლობებით. ძალიან კარგი თოვლია, მართალია ხილვადობა ცუდია, მაგრამ მიუხედავად ამისა შეიძლება ითქვას, რომ საღამო შედგა. ნამდვილად არ მოველოდი დღევანდელ შეჯიბრში გამარჯვებას, ძალიან მომეწონა საქართველო და აქ აუცილებლად დავბრუნდები. ფისას კალენდარული ტურნირი საქართველოში პირველად გაიმართა. საორგანიზაციო საკითხების საერთაშორისო ფედერაციის ყველა მოთხოვნა საკმაყოფილებდა. ქართული მხარე კი უკვე დღეიდან იწყებს მზადებას უფრო მასშტაბური და მეტად პრესტიჟული ტურნირებისთვის. პირველი დღე ძალიან წარმატებულად შედგა, მიუხედავად იმისა, რომ თოვს და არ არის ოპტიმალური ამინდი. ჩვენ უკვე ფინალურ სტადიას ვესწრებით დღევანდელი დღისა, პარალელური გიგანტური სლალომისა. გუდაურის ფისის კალენდარული შეჯიბრება გამოირჩევა უაღრესად დიდი ორგანიზებულობით და რაც ჩვენ იმედს გვაძლევს იმისა, რომ გუდაური კიდევ მრავალჯერ უმასპინძლებს ფისის კალენდარულ შეჯიბრებებს.
ტურნირის პირველი დღე ქართული ფოლკლორის საღამოთი დასრულდა. სხვადასხვა ანსამბლებმა გუდაურში დამსვენებლებს ეროვნული სიმღერები და ცეკვები შესთავაზეს, რამაც ტურისტებში დიდი აღფრთოვანება გამოიწვია. Და დასასრულს კიდევ ერთი ინფორმაცია. ორშაბათს 12 საათიდან 13 საათამდე რადიო მაესტროს მაუწყებლობა დროებით შეწყდება. ასევე გაითიშება რამდენიმე რადიოც, რაც ანდაზე განსახორციელებელ სამუშაოებს უკავშირდება, თუმცა 1 საათში 13 საათიდან რადიო მაესტროს მოსმენა იმავე ტალღაზე FM 94.7-ზე შეგეძლებათ.